სასტუმრო ჰოლიდეი ინ თბილისში ევროკავშირის მიერ დაფინანსებული თვინინგ ლაითის დახურვის ღონისძიება გაიმართა. პროექტის ფარგლებში შემუშავდა სამოქმედო გეგმა და საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის დიგიტალიზაციისთვის ხელსაყრელი გარემო შეიქმნა. როგორც ღონისძიებაზე აღინიშნა, გამჭვირვალე და კონკურენტული ბაზრისა და მასში მონაწილეთა აქტიური ჩართულობისთვის უმნიშვნელოვანესია შესაფერისი ციფრული მექანიზმები. შეხვედრას ქართულ გამომსვლელებთან ერთად თვინინგ ლაითის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. მათ საქართველოს ენერგეტიკულ სივრცეში არსებულ მდგომარეობაზე, სხვადასხვა ქვეყნის გამოცდილებაზე, მონაცემთა ბაზის სისტემის შექმნასა და კიბერუსაფრთხოების საკითხზე ისაუბრეს. როგორც სემეკის თავმჯდომარემ დავით ნარმანიამ განაცხადა, დიგიტალიზაცია საქართველოს ენერგეტიკულ ბაზარზე მიმდინარე რეფორმების პროცესში არსებით როლს ასრულებს. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომლის ფარგლებშიც მომზადდა დიგიტალიზაციის სტრატეგია. გარდა ამისა, ექსპერტებმა თავიანთი, ასე ვთქვათ, გამოცდილება გაუზიარეს ჩვენს იმ თანამშრომლებს, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობდნენ. ამდენად კიდევ ერთი კარგი მნიშვნელოვანი საქმე გაკეთდა და ეს ყველაფერი დაგვეხმარება იმაში, რომ საომარი ენერგეტიკის სექტორში, რომელიც თანამედროვე საინფორმაციო ტექნოლოგიების გამოყენებით იმართება, ეს ბიზნეს პროცესები იყოს მაქსიმალურად გამართული და შესაბამისად ამ ყველაფერმა მარტივად მოგწეს შესაბამისი გადაწყვეტილებების მიღების საშუალება. დღევანდელ დღეს, როდესაც ჩვენ ვართ ენერგეტიკაში ყველაზე დიდი რეფორმების წიაღში, ასე ვთქვათ, და როდესაც ხდება ევროპული ენერგეტიკული გამოდელობის ტრანსპოზიცია საქართველოში, ვფიქრობთ, რომ დიგიტალიზაციის სტრატეგიის შემუშავება და დამტკიცება, ეს არის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარი გადამწყვეტი მომენტი, რომ ჩვენი ენერგეტიკული სექტორი გახდეს უფრო წარმატებული და გადავიდეთ ევროპულ რელსაზე თავიდან ბოლომდე.